Sărăbașa, să ai dumnul să șeniți de dreze, om tisau, ziare va ce mis mare, ataram perta șenta utra să ai dumnul șeni, arța amborzi, comit arța iu, dar amet, uite arța auza ghia ghia repșen, momir să ne meu, ca să supă să șenisa, natara sa gelat. Საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია 23 ნოემბერს წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში საზეიმო ღვთისმსახურება აღევლინა, მათ შორის ქუთაისის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. გილოცავთ დღევანდელიას ყველას და მეუფე იოანეს აღაყოლა და სამდულესის ლოცვა შეგვეწია ყველას. Დღეს არის ბორბალზე წამება წმინდა გიორგის. თავისუფლებას მიცემ, რომ ყველას მოგილოცოთ და ძლევა შემოსილება გჭირდება ალბათ, რა წმინდა გიორგის მსგავსი გამარჯვებების, რაც მან მოიპოვა და მოგიტანა ჩვენ ყველას, ქრისტიანებს მართლმადიდებლებს. პავლე მოციქული ამბობს, მობაძავ ჩემ და იყვენით, ვითარცა მე ქრისტესაო და ეს წმინდა გიორგი მოახერხა შეძლო. Დღეს ჭირდება ჩვენ განსაკუთრებულად. ისეთ შეშინებულები არიან ადამიანები ამ პანდემიის და რაღაცა ჭირის და უბედურებების გამო, ქრისტიანებს გულისმო. Რაც არც ერთ ეპოქაში ესეთი შიში ალბათ არ ჰქონდათ და ამიტომ უფრო მეტად გმართებს კიდევ წმინდა გიორგის მოუხმოთ, მის სახელს, მისი ხატს შევევედროთ ჩვენი უწმინდესის ლოცვით, ჩვენი მეუფის ლოცვით და ყველა პატიოსანი ღვთის და ყველა ღირსეული მოღვაწის ლოცვით შეიწყალოს ყველა. წმინდა გიორგი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში მდიდარ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა. მოგვიანებით რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს ის მხედართ მთავარი გახდა. მას შემდეგ რაც ქრისტიანობაზე დევნა დაიწყეს, წმინდა გიორგი იმპერატორს განუდგა. ამის შემდეგ კერპთაყვანის მცემელმა რომის იმპერატორმა წმინდას ქრისტეს უარყოფა მოსთხოვა. წმინდა გიორგის 303 წელს თავი მოჰკვეთეს. ის მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიაში შევიდა როგორც ძლევაშემოსილი და უძლეველი ზეციური მხედარი. წმინდა გიორგიზე, თანაც ამ ადგილზე ცხონებულ მამა გაბრიელზე ის ჩვენი ჯვარი აქ დგას და მახსოვს გახსნის დროს 14 კაცი, 2 ქალბატონი, 2 მღვდელი. Ღვთელი, ერთი ღვთელმთავარი, მეუფე კალესტრატე და მაშინ გავხსენით ეს წმინდა გიორგის ეკლესია და მის შემდეგ 25 წელი გადის ყველაზე მთავარია, როცა იტყვის ტყვეთა გამათავისუფლებელო და გლახაკთა ხელის ამპყრობელო და სნეულთა მკურნალო. ეხლა უფლის ღვთისმშობლის კალთის და რა თქმა უნდა წმიდანებში ერთ-ერთი უწმიდანესის წმინდა გიორგის მადლი გფარავდეთ. Ჩემ ქუთაის, ჩემ უსაყვარლეს საქართველოს. უდიდესი დღესასწაული არის განსაკუთრებით ჩვენთვის ქართველებისთვის და მინდა ყველა ქართველს უსურვო წმინდა გიორგის მფარველობა ჩვენს ოჯახებს ამ უდიდესი განსაცდელის დროს და უფლის წყალობით და მეოხებით წმინდა გიორგის მეოხება მოგმადლოს და გაგვიმრავლოს მადლი უფალმა. ეს განსაკუთრებული ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაულია გიორგობა, რომელიც წელიწადში ორჯერ აღენიშნება. დღევანდელი დღე არის მისი წამების დღე, ბორბალზე წამების დღე და შეგვეციოს წმინდა გიორგის მადლი, ძალა თითოეულ ჩვენთაგანს, თითოეულ თქვენგანს, სრულიად საქართველოს და შევთხოვოთ წმინდა გიორგის, რომ გააერთიანოს, გააძლიეროს და დალოცოს ყოველი ქართველი და ჩვენი ქვეყანა. გიორგობა წელიწადში ორჯერ აღინიშნება. 6 მაისი წმინდანის აღსრულების დღეა და 23 ნოემბერი კი მისი ბორბალზე წამების დღეა.